კიდევ უფრო გამარტივებული უვიზო რეჟიმის შეთანხმებას ხელისუფლების ახალ საბაჟოზე მოეწერა 1 ივლისიდან საქართველოსა და თურქეთის მოქალაქეებს საზღვრის გადაკვეთა პასპორტის გარეშე პირადობის მოწმობებით შეეძლებათ. ახალი სასაზღვრო კონტროლის ზონა თურქეთ-საქართველოს საზღვარზე პორტალის არხი თურქეთის პრემიერმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა და საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა საზეიმოდ გახსნეს. ორ პარტნიორ ქვეყანას შორის გაფორმებული შეთანხმება ხელს შეუწყობს გამარტივებულ პროცედურებს მოქალაქეები ერთი ქვეყნიდან მეორეში მოსახვედრად ბევრად ნაკლებ დროს დახარჯავენ. ხელშეკრულებას, რომლითაც საქართველოს და თურქეთის მოქალაქეები და სოფო ოხანაშვილი საუბრობს მომობის პირდაპირ ეთერში. სოფო გისმენთ. სარფის სასაზღვრო საკონტროლო ზონა უკვე გახსნილია ოფიციალურად თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი შენობა და აღჭურვილი გამშვები პუნქტი დღეს საქართველოს პრეზიდენტმა და თურქეთის პრემიერ-მინისტრმა გახსნეს. მოგვიანებით მათ ახალი ინფრასტრუქტურა და ახალი შენობა დაათვალიერეს. დათვალიერების შემდეგ საქართველოს პრეზიდენტის სიტყვით გამოვიდა მიხეილ სააკაშვილმა საკმაოდ ცვლად ისაუბრა ახალი გამშვები პუნქტის უპირატესობებზე და ამ უპირატესობებზე საუბრისას საქართველოს პრეზიდენტმა პარალელები გაავლო რამდენიმე წლის წინანდელ სიტუაციასთან, როდესაც სარფის გამშვები პუნქტი ერთ-ერთ ყველაზე პრობლემურ გამშვებ პუნქტად ითვლებოდა მიხეილ სააკაშვილის განმარტებით. ახალი ცვლილებები, ინფრასტრუქტურული ცვლილებები, ასევე შინაარსობრივი ცვლილებებით და ეს ახალი სისტემა, რომელიც სარფის გამშვებ პუნქტზე არსებობს, მაქსიმალურად ორიენტირებულია იმაზე, რომ მოსახლეობამ მაქსიმალურად სწრაფი, ხარისხიანი და კომფორტული სერვისი მიიღოს. 2004-ში საქართველო იყო განგრეული და გავერანებული და მე კარგად მახსოვს დღევანდელი პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით. Sayın Başbakan, bu tarihi günde Türkiye'nin cesur siyasetçisini ve sözün eri olan Sayın Başbakan'ı selamlıyorum. Hoş geldiniz. მე მინდა მოგესალმოთ ყველას. ჩვენ ხსნით დღეს აქ სარფში სოფლიოში ყველაზე თანამედროვე, ყველაზე საუკეთესო გადასასვლელ პუნქტს. მე მახსოვს ძალიან კარგად რეჯეპ ტაიპ ერდოღანის ვიზიტი ბათუმში 2004-ში. 2004-ში საქართველო იყო განგრეული და გავერანებული და მე კარგად მახსოვს რამხელა დასაწყისი იყო ეს ჩვენ ურთიერთობებში. თურქეთის პრემიერ-მინისტრი არის სიტყვის კაცი. რასაც ამბობს, ის კეთდება. ჩვენ ვთქვით, რომ იქნებოდა ერთობლივი აეროპორტი, ჩვენ გავაკეთეთ ერთობლივი აეროპორტი. ჩვენ ვთქვით, რომ იქნებოდა უვიზო მიმოსვლა, საქართველოს თურქეთს შორის არის უვიზო მიმოსვლა. მან თქვა, რომ ყველანაირად ხელს შეუწყობდა თურქული ინვესტიციების შემოსვლა საქართველოში და ნახეთ თელ საქართველოში რამდენი თურქი ინვესტორი შემოვიდა. ჩვენ ვთქვით, რომ იქნებოდა ძალიან სერიოზული განვითარება პოლიტიკური ურთიერთობების ყველა დონეზე და ჩვენ შეგვიძლია თურქების იმედი გქონდეს ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში ყველგან ეს არის სამაგალითო თანამშრომლობა. და ასევე სამაგალითო არის ის, როგორ ვითარდება თურქეთის სახელმწიფო. სამაგალითო არის ის, თუ როგორ მოახერხა თურქეთმა ჩამორჩენილ მეორე ხარისხოვანი ქვეყნიდან ქცევა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში სოფლიოს ყველაზე დინამიურად, ყველაზე საინტერესოდ განვითარებად სახელმწიფოდ. მინდა გითხრათ, რომ შავი ზღვისპირეთი თურქეთის კიდევ უფრო ბევრად ჩამორჩენილი იყო, ვიდრე ჩვენი აქაური შავი ზღვისპირეთი. და ნახეთ რამხელა პროგრესი არის თურქეთის მიმართულებით. ნახეთ რამდენიმე შეიცვალა თითეული თურქი მოქალაქის ცხოვრებაში. ნახეთ როგორი ახალი ტექნოლოგიები მოდის თურქეთიდან. რამდენად საინტერესო საგანმანათლებლო რეფორმა გაკეთდა და რამხელა პროგრესი იყო განათლების რეფორმაში. რამხელა პროგრესი იყო ინდუსტრიულ განვითარებაში. რამხელა პროგრესი იყო ფინანსურ ლიბერალიზაციაში და კორუფციასთან ბრძოლაში და ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლაში. რამხელა პროგრესი იყო მთლიანად ქვეყნის იმიჯში და ქვეყნის პოზიციებში მსოფლიოს მასშტაბით. და ეს ყველაფერი უკავშირდება ამ კაცს და მის გუნდს, პრემიერ-მინისტრს რეჯეპ ტაიპ ერდოღანს. მე ვამაყობ, რომ მას ვთვლი ჩემ პირად მეგობრად და საქართველოს მეგობრად. ჩვენ როცა პირველად ის ჩამოვიდა აქ და გადახედა ამ თემს, მან თქვა, რომ ეს გავს ჩემს სახლს რიზეში.
და მე მართლა მინდა იმიტომ რომ რა თქმა უნდა მისი მებრძოლი ხასიათი, მისი ტემპერამენტი, მისი ნიჭიერება ძალიან ზუსტად ასახავს იმას, რაც არის ასევე ამ აკაურობის ხასიათში, რაც არის ძალიან მახლობელი ჩვენი ერისთვის, იმ ხალხისთვის, რომელიც აქ ცხოვრობს. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ მას ასევე ჩვენიანად ვთვლით. ჩვენ მას ვთვლით არა მხოლოდ უბრალოდ მეგობრად და ადამიანად, რომელიც უნდა მიბაძო იმაში თუ რას აკეთებდა თურქეთი, არამედ თვლი ასევე, რომ ისავე ძალიან ახლო მეგობარი და ნამდვილად ჩვენიანია საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის. მე ადრე ვლაპარაკობდი და თავიდან მეთქო მინდა გითხრათ, როცა პრეზიდენტი ხდებოდი, მაშინ ვამბობდი, რომ ჩემი მოდელი ცხოვრებაში, ჩემი მისაბაძი მაგალითი იყო მუსტაფა კემალ ატატურკი, იმიტომ რომ მან შექმნა არაფრიდან ძალიან დიდი სახელმწიფო. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ბოლო წლებში, მას შემდეგ რაც გავხდი პრეზიდენტი, თუ უნდა იყოს განვითარების მოდელი, მისაბაძი და საინტერესო დინამიკა. ეს არის თურქეთის დინამიკა, ეს არის ის რაც აღწევს უკვე თანამედროვე თურქეთი სრულიად ახალ პირობებში დღევანდელი პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით. მე მინდა მოგილოცოთ, რომ ჩვენ დღეს ვაწევთ ხელშეკრულებას, რომლითაც საქართველოს და თურქეთის მოქალაქეები საზღვარს გადაკვეთენ პასპორტების გარეშე, როგორც ჩვენ შევთანხმდით ამ 1 წლის წინ. და მე მინდა გითხრათ, თავარი ის კი არა, რომ ჩვენ უკრავთ და აგერ არის მოსახლეობა აკაურობის ძალიან კარგი ხალხი ცხოვრობს აქ და თავარი ტაში მოვიდა იქიდან. გუშინ ღამის 4 საათზე მოვედით მე და ნიკა გილაური და რამდენიმე ჩვენი მეგობარი აქ. მთელი სარფი იყო გამოსული. ყველა გვიღიმოდა, ყველა ხელს გვიქნევდა და ბოლოს ტაშიც კი დაგვკრეს. მე ფიქრობ, ტაშის დაკვრას ჩვენ არ ვიმსახურებთ, არამედ იმსახურებს ის ხალხი, ვინც დღე-დაღამე მუშაობდა. არავის არ ჯეროდა, რომ ამას ჩვენ მაისში დავამთავრებდით. და მორიგი დაიწყეს ლაპარაკი. ეს არის სააკაშვილის მორიგი ფანტაზიები. ასეთი რამეები 3 და 4 თვეში არ შენდება. მაგრამ კახა ბაინდურაშვილი თავისი ნერვების დაწვის ხარჯად ჩაუდგა სათავეში ამ მშენებლობას. აქ იყვნენ ძალიან კარგი სპეციალისტები და ეს ინჟინერული სასწაული, იმიტომ რომ არის სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო არქიტექტორის იურგენ მაიერის გაკეთებული ბერლინელი არქიტექტორია, რომელიც ქართველი გახდა პრაქტიკულად, იმიტომ ძირითადად მშენებლობები საქართველოშია განხორციელებული, მოახერხეს ამ მართლაც საოცარი პუნქტის გახსნა. გადაკვეთა პასპორტების გარეშე ნიშნავს, რომ ხალხისთვის ცხოვრება გაადვილდება. მანქანებიდან აღარ გადმოვა მძღოლები. მანქანიდან გადმოყო პასპორტს და ავტომატურად გაგატარებენ, როგორც ეს არის შვეიცარია საფრანგეთს შორის, როგორც ეს არის ბევრ სხვა საზღვრებს შორის. ისევე როგორც ჩვენ გაქვს აეროპორტი, როგორც არის საფრანგეთსა და შვეიცარიას შორის. ესეც თქვენი დამსახურება და საერთოდ ეს ურთიერთობა თავისუფალი ვაჭრობების პირობებში, პასპორტების, ვიზების გარეშე მოგზაურობის პირობებში, ეს არის მაგალითი, როგორი უნდა იყოს ცივილიზებულ სახელმწიფოებს შორის, ორ დიდ ევროპულ სახელმწიფოებს შორის ურთიერთობა, ორ დიდ ევროპელ ერთს შორის ურთიერთობა. როგორი უნდა იყოს ურთიერთობა ძალიან რთული წარსულიდან მომდინარე და ნათელი მომავალი საკეთილდღეოდ. ეს საზღვარი არ იყო საზღვარი. ეს იყო ჩაკეტილი ნატო საბჭოთა კავშირის საზღვარი. ეს იყო ადგილი, სადაც მე ისე გავიზარდე, რომ აქ არავის არ მოუშევართ არასოდეს. იმიტომ რომ აქ შემოსასვლელად სჭირდებოდა ცალკე მრავალთვიანი პროცედურის გავლა. ჩვენ გვეგონა, რომ იქით ხარეს, უბრალოდ ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ იქით ხარეს ცხოვრობენ საშიში ხალხი. ჩვენ გვეგონა და ხვდებოდით, რომ იქით არის ძალიან კარგი ხალხი. უცნობი, გაუგებარი, მაგრამ ძალიან ხვდებოდით, რომ გვატყუებდნენ. მაგრამ მინდა გითხრათ, როცა ეს საზღვარი გაიხსნა, ჩვენ ყველაზე უფრო თამამ მოლოდისაც კი აღემატება ისეთ საინტერესო ხალხი შეხვდა, ისეთი საინტერესო ძმები ვიპოვეთ და დები ისევ საზღვრის მეორე მხარეს, იმდენად საინტერესოდ წავიდა განვითარება. მე მინდა ბატონო პრემიერ-მინისტრო მოგილოცოთ დღევანდელი დღე, გითხრათ, რომ გისურვოთ წარმატება თქვენ დიდ აღმშენებლობაში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს არის საწინდარი ძლიერი თურქეთი, ასევე პოზიტიური როლი თავის სამეზობლოში, ასევე საწინდარია მისი ძლიერი მეზობლების წარმატების, ხალხთა შორის მეგობრობის და თანამშრომლობის საუკეთესო მოდელების შექმნის, რომელიც სამაგალითო არა მხოლოდ ამ რეგიონისთვის, არამედ მთელი ევროპისთვის და მთლიანად მსოფლიოსთვის.
მიხეილ სააკაშვილის შემდეგ უკვე აქ ტერიტორიაზე შეკრებილებს და სპეციალურად მოწვეულ სტუმრებს სიტყვით მიმართა თურქეთის პრემიერ-მინისტრმა რეჯიპ ტაიფ ერდოღანის განმარტებით ახალი პროექტის ამ ახალი გამშვები პუნქტის გახსნა მნიშვნელოვანია არა მხოლოდ მოქალაქეებისთვის კომფორტული და სწრაფი სერვისის შეთავაზების კუთხით, არამედ ეს ხელშეუწყობს საქართველოს-თურქეთს შორის ეკონომიკური ურთიერთობის კიდევ უფრო მეტად გაღრმავებას. დღეს თურქეთის პრემიერ-მინისტრმა ასევე ყურადღება გაამახვილა საქართველოს-თურქეთს შორის მიმდინარე პროექტებზეც, რომელზეც ორივე მხარე ერთობლივად უკვე დიდი ხანია მუშაობს და ასევე ისაუბრა სამომავლოდ განსახორციელებელ გეგმებზეც. Geçiş noktası bir durum oldu. Onu hemen burada arz edeyim. Şu anda tabii 30'u aşkın Gürcistanlı çok daha iyi bir konumda artarak devam ediyor. %90'ı bu kapıdan yapılıyor. Sayı olarak iyi. Tabii ön katılımcılar. İki ülke Türkiye'deki bir diğer insani köprüyü oluşturuyor. 2010'u vereyim ben öncelikle. პატივცემულო პრეზიდენტო, ძვირფასო მეგობარო, პატივცემულო სტუმრებო, ბატონებო და ქალბატონებო, ამ მნიშვნელოვან დღეს მთელი გულითა და სულით მოგესალმებით. დღეს ჩვენ ხსნით სარფის სასაზღვრო გამშვები პუნქტის ახალ შენობას და ვიმედოვნებ, რომ ორივე ქვეყანას მოუტანს საკმაოდ დიდ სარგებელს. 4 წლის წინ 2007 წლის 5 მარტს ჩვენ გავხსენით ახალი მოდერნიზებული შენობა თურქეთის მხარეს მიხეილ სააკაშვილთან ერთად. ახლა კი ხსნით საქართველოს მხარეს მდებარე სასაზღვრო პუნქტის ახალ შენობას. ამის შემდეგ პასპორტის გარეშე ჩვეულებრივი პირადობის მოწმობით თავისუფალი იქნება მიმოსვლა ამ სასაზღვრო პუნქტის გავლით. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასეთი სისტემა მსოფლიოში საკმაოდ იშვიათია. 2007 წელს 240 მილიონი იყო საგარეო ვაჭრობა, 2010 წელს კი $1 მილიარდ გადასცა საგარეო ვაჭრობა ორ ქვეყანას შორის. გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში ვიმყოფებით და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასეთ სასაზღვრო გამშვებ პუნქტებს საგარეო ვაჭრობისთვის. სარფში და ვალეში 2 პუნქტია. 2011 წელს კი ჩვენ უნდა ჩავუყაროთ საფუძველი ელდერ ალთაშის პუნქტს და ეს რაოდენობა 3-მდე გაიზრდება. Biz Türkiye tarafı burada genişçe bir alan სარფის სასაზღვრო პუნქტი ყველაზე მნიშვნელოვანი წერტილია. 90% სახმელეთო ვაჭრობის ამ პუნქტის მეშვეობით ხორციელდება. 2009 წელს სარფის მოდერნიზაცია დაიწყეთ და გაიხსნა თურქეთის მხარე. დღეს კი საქართველოს მხარეზე იხსნება. ჩვენ საკმაოდ მაღალი ხარისხის მომსახურებას გავუწევთ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს. საქართველოს 30-მდე მოქალაქე მუშაობს აქ. ჩვენთან 3 წლა და 119 მოქალაქეა დასაქმებული. მნიშვნელოვანია აქ არ იყოს არანაირი შეფერხება ტრანსპორტის და მოქალაქეების გასვლის დროს და როგორც ბატონ პრეზიდენტთან ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ, თურქეთში ცოტა ვიწრო გასასვლელია და ჩვენს ტერიტორიაზე მთის ჩამოჭრის შედეგად ჩვენც გამსვლელ კარს მოვარგებთ გასასვლელებს. მოდერნიზაცია არ არის საკმარისი. ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ გქონდეს საერთო გამშვები პუნქტი, სადაც ერთი ფანჯრის პრინციპი ამოქმედდება. შემცირდება დრო საზღვრის გადაკვეთის პერიოდში. ჩვენ ასევე ირანთან და სირიასთან გვაქვს ერთი ფანჯრის პრინციპით მოქმედი სისტემა. ამ საკითხზე საქართველოსთან უკვე 2 წელია თანამშრომლობთ. 2010 წლის ოქტომბერში სტამბოლში ჩვენმა მინისტრებმა მოაწერეს ხელი ამ ხელშეკრულებას, როცა ჩვენი შინაგან საქმეთა მინისტრები მოაწერენ ხელს საპასპორტო ხელშეკრულებას, ჩვენ უკვე გვექნება ამის გამოცდის საშუალება. როცა 1991 წელს დაიშალა საბჭოთა კავშირი, თურქეთი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობა აღიარა და გვერდზე ედგა თქვენს ქვეყანას. ჩვენ მხოლოდ მეზობლები არ ვართ. თურქეთი არის სანდო მეგობარი საქართველოსთვის. საქართველო კი თურქეთისთვის ყველაზე სანდო პარტნიორია კავკასიაში. 90-დენი უვიზო სასაზღვრო გადაკვეთის საშუალება აქვთ ორივე ქვეყნის მოქალაქეებს. სოფლიოში კი ასეთი მაგალითი ძალიან ცოტაა. ანკარა ბათუმის მიმოსვლაც გაიხსნება და მინდა ეს მოვლენაც მოგილოცოთ. საქართველოს პირველი სავაჭრო პარტნიორი თურქეთია და მესამე ადგილზე ვიმყოფებით ინვესტიციების სფეროში. ეს ინვესტიციები იზრდება ყოველდღიურად. ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის ნავთობსადენი, ყარსის სარკინიგზო მიმოსვლა და მაგისტრალური გასადენების პროექტი. ყველა პროექტი სტრატეგიულია, საკმაოდ დიდი ხიდია საქართველოს-თურქეთისთვის. თურქეთი და საქართველო სტრატეგიული პარტნიორები არიან. ჩვენი ურთიერთობები ამ რეგიონში განვითარების და მშვიდობის საწინდარია. ყველაფერს გავაკეთებთ ურთიერთობების გასაუმჯობესებლად. ეს იქნება პოლიტიკური, კულტურული თუ ეკონომიკური ურთიერთობები. ყველას დიდ მადლობას ვუხდი, ვინც ამ პროექტზე მუშაობდა. სარფის სასაზღვრო კონტროლის ზონის ოფიციალურად გახსნის შემდეგ აქ ხელი მოეწერა შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც საქართველოს და თურქეთის მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ უკვე საზღვარი გადაკვეთონ პასპორტის ნაცვლად მათ გამოიყენონ საზღვრის გადაკვეთისას მხოლოდ პირადობის მოწმობები. პირველები, ვინც ამ სერვისით ისარგებლეს, იყო საქართველოს პრეზიდენტი და თურქეთის პრემიერ-მინისტრი. დღევანდელ ღონისძიებას უამრავი სტუმარი ესწრებოდა. აქ იმყოფებოდნენ არა მხოლოდ საქართველოს ოფიციალური პირები, არა მხოლოდ თურქეთის
თურქეთის ოფიციალური დელეგაციის წარმომადგენლები აქ იყვნენ ასევე სტუმრის რანგში სხვადასხვა ქვეყნიდან სპეციალურად მოწვეული სტუმრების. მათ პირველი შეფასებები გააკეთეს დღევანდელ ოფიციალურ გახსნასთან დაკავშირებით და ამ ახალ სერვისთან დაკავშირებით და განაცხადეს, რომ ეს ახალი შეთავაზება პირველ რიგში მისი უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ ის ორიენტირებულია მომხმარებლებისთვის კომფორტის შექმნაზე. Her iki taraftan aynı eşit. ჩვენ ქართველი კოლეგების მოწვევით ვიმყოფებით. არსებობდა შეთანხმება საქართველოსა და უკრაინის საბაჟო ადმინისტრაციების ხელმძღვანელებს შორის იმის შესახებ, რომ ჩვენ ჩამოვიდოდით აღნიშნული სასაზღვრო გამშვები პუნქტის გახსნაზე. მინდა გითხრათ, რომ მართლაც თანამედროვე შენობა. იქიდან გამომდინარე, რაც ჩვენ საკუთარი თვალით ვნახეთ, იგი ევროპულ და მსოფლიო სტანდარტებს სრულად შეესაბამება. აქ დაცულია ყველა ის პირობა, რაც საზღვრის გადაკვეთისთვისაა აუცილებელი, როგორც მგზავრებისთვის, ასევე სატვირთო გადაზიდვებისთვის. სასაზღვრო გამშვები პუნქტი აღჭურვილია თანამედროვე ტექნიკით, რაც თავის მხრივ ბარგის სკანირებას მნიშვნელოვნად გააიოლებს. აღნიშნული ინფრასტრუქტურა გვაძლევს საშუალებას, რომ ნაცვლად არსებული, მაგალითად 12 საათის განმავლობაში შესაძლებელი იყო 200 მანქანის მომსახურება, ეხლა იქნება შესაძლებელი 500 მანქანის მომსახურება. წუთში მაგალითად უახლო ბოლო პერიოდში შესაძლებელი იყო მხოლოდ 4-5 ადამიანის მომსახურება, ეხლა წუთში 22 ადამიანის მომსახურება იქნება შესაძლებელი. ვფიქრობთ, რომ ეს არის სწორედ რეფორმების შედეგი, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს. ახალი სასაზღვრო პუნქტი უკვე ოფიციალურად გახსნილია დღეიდან, როგორც საქართველოს, ასევე თურქეთის და სხვა ქვეყნის მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ, რომ თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სერვისით ისარგებლონ. დიდი მადლობა სოფო ხანაშვილი საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში სარფიდან. სარფის ახალი საბაჟოს გახსნაზე რეჯეფ თაიფ ერდოღანი და მიხეილ სააკაშვილი ერთმანეთის პირისპირ იუსტიციის ახლად გახსნილ სახლში შეხვდნენ. მოლაპარაკებებზე ორი ქვეყნის ლიდერებმა სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები განეხილეს. შეხვედრა 40 წუთს გაგრძელდა. თურქეთის პრემიერ-მინისტრი ბათუმში ანკარიდან თვითმფრინავით ჩამოფრინდა. მაღალი რანგის სტუმარს საქართველოს პრეზიდენტი და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები ბათუმის აეროპორტში დახვდნენ. სწორედ დღეიდან ანკარასა და ბათუმს შორის პირდაპირი ავიარეისები შესრულდება. თურქეთის პრემიერი ბათუმში ანკარა-ბათუმის რეისით ჩაფრინდა. სწორედ დღეიდან დაინიშნა ამ მიმართულების პირველი ფრენაც. თურქეთის პრემიერს აეროპორტში საქართველოს პირველი პირი და მთავრობის წევრები დახვდნენ. პრეზიდენტსა და პრემიერს შორის პირველი აუდიენცია აეროპორტშივე შედგა. ყველა რეისი არის დატვირთული. ფრენების დამატება კი თურქული მხარის ინიციატივა იყო. სრულად დატვირთულია რეისები თბილისიდან, არის ყოველდღიური ფრენა სტამბოლიდან. ახლა კი იქნება კვირაში ორჯერადი ფრენა ანკარადან. ბათუმი უნდა გახდეს თურქეთის გარეთ მცხოვრები თურქებისთვის დანიშნულების მთავარი ადგილი. ვინაიდან ისინი აქ თავს გრძნობენ შინაურ ატმოსფეროში და ასევე იციან, რომ თქვენს მოგწონთ აქაურობა. ანკარა-ბათუმის რეისი კიდევ ერთი მიმართულებაა, რომელსაც ბათუმის აეროპორტი მოემსახურება. რეისით ისარგებლებენ საქართველოს მოსაზღვრე თურქეთის რეგიონებიდანაც. ანკარა-ბათუმის მიმართულებით ფრენა 8 ივნისიდან რეგულარულად შესრულდება. სწორედ ამ შეთანხმების გასაფორმებლად რეჯეფ ტაიფ ერდოღანის დელეგაციას თურქული ავიახაზების გენერალური დირექტორიც ახლავს. სტამბოლის შემდეგ ბათუმში უკვე მეორე რეგულარული ავიარეისი დაინიშნა. ეს რეისები შესრულდება არა სეზონურად, არამედ მთელი წლის განმავლობაში. რეისის დამატება მოსახლეობის მოთხოვნამ გამოიწვია და მისი მომსახურეობა ასევე ხელმისაწვდომი იქნება. კარგად მახსოვს, იგივე 2007 წელი ყველა ოცნებობდით, რომ საერთოდ აეროპორტი გქონოდა. აეროპორტი გვაქვს. მაშინ ოცნება იყო, რომ მაინც ერთი რეისი შესრულებული იყო უცხოეთში და მართლა Turkish Airlines-მა, თურქეთის ავიახაზებმა გააკეთა სამჯერ კვირაში და დღეს უკვე ყოველდღიური რეისია თურქეთის სტამბოლის მიმართულებით და მართლაც მეორე მიმართულება, რომელიც ანკარაა, ეს არ არის მარტო ანკარა, ეს ანკარის მეშვეობით შეიძლება სხვადასხვა ქალაქებში და სხვადასხვა ქვეყნებში იმოძრავოს მგზავრებმა და მისცეს საშუალება, რაც შეიძლება მეტი ხალხი ჩამოვიდოს ჩვენს ქალაქში. აეროპორტის შემდეგ მოლაპარაკებების შემდგომი ადგილი ბათუმში 26 მაისს გახსნილი იუსტიციის სახლი იყო. მიხეილ სააკაშვილმა და რეჯეფ ტაიფ ერდოღანმა 40 წუთიანი პირისპირი შეხვედრა გამართეს. საუბარი სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებასა და სარფის ახალი საბაჟო გამშვები პუნქტის გახსნას შეეხო. თურქეთის პრემიერმა შეხვედრა დღეს მთავრობის წევრებთანაც გამართა. Bitmedi